მეგობრებო, როგორც უკვე იცით და თუ არ იცით, მოისმინეთ. ძალიან მაგარი ივენთი გამართება 16 ივლისს შატილის 4 ნომერში 9 საათზე. გამართება ბრძოლები შიშველმუშტებზე, ანუ გამაბერნაკო. მოდით, არ გამოტოვოთ ეს აუარებელი სანახაობა. ბილეთები სად შეიძინოთ? Საიტი guru.ge. ბმული ამ ვიდეოს აღწერაშია. ასევე შეგიძლიათ მობრძანდეთ და ვორიორში ხელზე იყიდოთ ბილეთები. Და რა თქმა უნდა, უშუალოდ შეჯიბრის ჩატარების დღეს ასევე ადგილზევე გაიყიდება ბილეთები. Არ გამოტოვოთ ეს საღამო, მობრძანდით გამა ბერნაკლზე. ჰა, ეგონა დამავიწყდა? Რომ შეგპირდით 4 უფასო ბილეთი წინა სერიაში. Ager arian mogebulobi. Pam, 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 pam. Momțenit tkveni nomeri rom mogakvat upaso biletebi. Mogeznat kho upaso biletebi. Modi kide gavatamashot. Akhla vatamasheb 6 upaso bilets ushualot chejibze. Ktkhovt ar daizarot da dazerot komentarebshi vis komagobt ratom moigebs tkveni palavani da romel raundshi daamtavrebs bzolas. Like, share, subscribe, arda gavizdet. Გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენთან ერთად არის გამა ბერნაკლის ერთ-ერთი მონაწილე ნიკოლოზ ჯაყონია. მოგესალმებით. ნიკოლოზ, მოგვიყევი შენ შესახებ, რამდენი წლის ხარ, რა წონა ხარ, რა სიმაღლე ხარ? კი ბატონო, ვარ 19 წლის, ბიბჯი 70 კილოგრამ წონი კატეგორიაში და ვარ სიმაღლეში 180 სანტიმეტრი. აი მაღალი ბიჭი ყოფილი ხარ. მითხარი შენ გამოცდილების შესახებ, რა სპორტით ყავი დაკავებული და რა სპორტით ხარ ახლა დაკავებული და რატო გადაწყვიტე შიშველმუშტებზე ბრძოლა? დიახ, მე მოვდივარ კრივის ოჯახიდან, დაახლოებით 9 წელი ვივარჯიშე კრივზე და ამჟამად ვიბრძვი MMA-ის მებრძოლი ვარ ამჟამად. რატომ გადავწყვიტე შიშველმუშტებზე ბრძოლა და იმიტომ გადავწყვიტე, რომ ახალი გამოწვევები მიყვარს და მზადვარ ახალ გამოწვევებს უპასუხო წარმატებით და აშკაცურად. ძალიან კაი, ეს ასე ვთქვათ, საცდელი ხილია შენთვის, საცდელად გინდა თუ წარმატებულად თუ გამოხვედი, აპირებ გარკვეულ კარიერის გაკეთებას ამ სპორტში. ზოგადად საიდან გაიგე ამ შემოთავაზების შესახებ, ამ შესაძლებლობების შესახებ? ამ შემოთავაზ ეს შემოთავაზ ბატონმა გიორგი კაბულაშვილმა, საბრძოლო ხელოვნების ფედერაციის პრეზიდენტმა და ამის შემდეგ მე დავთანხმდი ამას და გადავწყვიტე, რომ ვიბრძოლო ამ სპორტში რა. და გააჩნი ეს რა თქმა უნდა წარმატების მიღწევას ვაპირებ და შემდგომშიც გაგრძელდება ჩვენი ურთიერთობა რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. ზოგადად გინახია შიშველმუშტებზე ბრძოლები? იგი მინახია და ძალიან ისეთი სპორტია რა, ვაშკაცური რა. რამე ასე ვთქვათ, სპეციფიური მომზადება ჭირდება შენი აზრი თუ ჩვეულებრივ ვარჯიშებს გააგრძელებ, როგორც აქამდე მზადდებოდი? არა, რა თქმა უნდა, ამ სპორტს თავისი მიდგომა და ვარჯიშები ჭირდება, რისთვისაც მზადდებარ და მზადდები ყოველდღურად ამისთვის. ძალიან კაი. წარმატებას გისურვებ, ნიკა. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის და წარმატებული ვარჯიში, წარმატებული მომზადება და რა თქმა უნდა წარმატებული ბრძოლა. დიდი მადლობა და წარმატებით თქვენს ასევე. გაიხარით. გაიხარით. მეგობრებო, ჩვენთან ერთად არის კოტე ჭადუა, რომელიც ხდება ნიკა ჯაყონიას. გამარჯობა კოტე. გამარჯობა. როგორ ხარ? შესანიშნავად. კოტე, რა შეგიძლია შენ თავზე გვითხრა? რა გამოცდილება გაქვს? რა წონა ხარ და რამ სიმაღლე? 70 კილო ვარ. 6 წედი კრივი და მეტრა და 84 სიმაღლეში. კარგი პარამეტრებია, კარგი გამოცდილება. კოტე, რა შეგიძლია შენს მეტოქეზე ნიკა ჯაყონიაზე თქვა? რამე ინფორმაციას თუ ფლობ? ბრძოლები თუ გინახია? ბრძოლები ახლა არ მინახია მაგ ბიჭის, მაგრამ ვიცი რომ მოკრივია რა. და დიდი იმედი მაქვს რომ როგორც მოკრივებს შეგვეფერება, კაი ბრძოლას დაუდგავთ და ხალხს მაყურებს, ჩვენ მაყურებს, თავს დავამახსოვროთ და ბრძოლით. მაგის დიდი იმედი მაქვს.
იბატონო. კოტე, რა საინტერესო კითხვა გამიჩნდა, იცი? შენს ანთროპომეტრიიდან გამომდინარე, გრძელი კიდურები გაქვს და არც ისე მძიმე წონა ხარ. დიდი ალბათობით უფრო ასე ვთქვათ, შენზე დაბალ მეტოქეებს ხვდებოდი ძირითადი შენი კარიერა. აი ნიკას რაც შეეხება, არის შენზე კიდე უფრო მაღალი, 1.90 მ. და სავარაუდო შენზე გრძელი კიდურები ექნება უფრო და რამე პრობლემას თუ წარმოადგენს ეს შენთვის, რამე დისკომფორტს თუ შეიქმნის ბრძოლის დროს. არა მგონია, იმიტომ რომ ჩემზე მაღლებ თანაც მაქვს მას პარინგები ბევრჯერ და არა მგონია რამე პრობლემა იყოს ჩემთვის ეგ და ნავი. როგორ აფასებ შენ თავს, შენს მომზადებას ამ ბრძოლის ფარგლებში და როგორ შეაფასებ შენს მეტოქის შანსებს შენს წინაშე? ანუ რავი, ჩემი მომზადება ამ ბოლოხანებში უფრო გაძლიერდა და რასაც ქვია და ჩემ თავს ვატყობ რომ მზად ვარ მაგ ბრძოლისთვის და ჩემ მეტოქეს როგორ შევაფასებდი პირადად ეხა არ ვიცნობ მაგ ბიჭს და რავი, მაგის ვიდეოები რომ აქ ნანახი კარგად მოძრაობს რა და კაი ჭუბი გამოგივარა, ეგრე რომ ვთქვა. გაიხარე, წარმატებულ ბრძოლას გისურვებ, სანახაო ბრივს რაც თავარია და წარმატებულ მომზადებას. გაიხარე. მეგობრებო, ჩემთან ერთად არის ერთ-ერთი საღამოს გამხსნელი სუპერ ლაითვეით მებრძოლი ნიკა ბუწანკალოვი. გამარჯობა ნიკა. ნიკა, მოგვიყევი შენ შესახებ, რამდენი წლის ხარ? რა წონა, რა სიმაღლე და შენს გამოცდილებაზეც ორიოდე სიტყვა რომ გითხრა. გამოცდილება, რაც შეეხება გამოცდილებას, ჩემი თავს მიღებული ჩემი ვარჯიშებით. ჩემი ყარდა ვარჯიში, სპორტული ცხოვრების სტილი და კრივი კიდე ბავშვობიდან მიყარდა, ყოველთვის უყურებდი და მოხარული ვარო ჩვენთან საქართველოში თქვენ შეძელით ეს და რაც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში გამართება, ჩვენთანაც დღეს შესაძლებელია და ვისაც დიდი სურვილი ჰქონდა მის მასში მონაწილეობის დღეს უკვე შეგვიძლია. მე მადლობას გიხდით ამისთვის. მე ვარ 58 კილოში გამოვდივარ და რა ვიცი, რა სიმაღლე ხარ? მე 84 ვიქნები და რა ვეცდები რომ ვიბრძოლო გამარჯვებისთვის. გაიხარე. რა შეგიძლია თქვა უშუალოდ ამ სპორტის და ამ კრივის სახეობაზე? რითი მოგხიბლა ამ სპორტმა? ალბათ უფრო მეტი სანახაობა იმართება ამაში, მეტი დრამა, მეტი ადრენალინი, მეტი ემოციების გამოხატვაც, იმიტომ რომ მეტი სიმამაცე გჭირდება ჩემი აზრით, შიშველი ხელებით რო გადიხარ კასთან, სულ სხვა არის რა. არა მე ხა იმას არ ვიძახი რომ ისინი ნაკლებს აკეთებენ, მაგრამ მაინც ალბათ უფრო მეტი ტრაგიკა არის ასე ვთქვათ რა, შიშველი ხელებით. გეთანხმები 100%-იანად, იგივე მეტი სიმამაცე როჭი არის საჭირო ამ სპორტისტვის. გეთანხმები, იმიტომ რომ რის უფრო მეტ რისკზე მიდიხარ? კი, კი, ადამიანი. ნიკა, ძირითადად თვითნასწავლი ხარ ასე? კი ბატონო, ხო? და აი შენ ფიზიკურ კონდიციებს როგორ შეაფასებ? იგივე ხა რამოდენიმე ვარჯიშს უკვე ესრები ჩვენს ბიჭებთან ერთად და ასე ვთქვათ უკვე გამოცადე შენი თავი ასევე ჯგუფურ ვარჯიშებში და რა სიტყვი? ჩემ თავზე ვერც მართ რა ვერ ვიტყვი, მართ რა ვარ გამოცდილი სპორტსმენი და არც მაგარი მებრძოლი, მაგრამ თელი დიდი სურვილით და დიდი გულით ვიბრძოლებ და არც გამარჯვებით ვიამაყებ და არც აგებით და ვიდარდებ. ასე რომ თავარი მონაწილეობაა და რა თქმა უნდა გამარჯვებისთვის ვიბრძოლებ. გაიხარ. როგორ აფასებ შენს მეტოქეს თემურ კურმანალიევს? მე ბატონო. და რას ფიქრობ, რა შანსები გაქვს მის წინაშე? არაფერს არ ვფიქრობ მართლა, იმიტომ რომ მის შესახებ არაფერი არ ვიცი საერთოდ. დანარჩენი კიდე რინგზე გამოჩდება რა. ვერაფერს ვერ ვიტყვი მართლა, იმიტომ რომ არანაირი ცოდნა არ მაქვს მის მიმართ. დანარჩენი კიდე წარმატებას მასაც უსურვებ და ჩემ თავსაც რა. გაიხარე ნიკა, დიდი მადლობა ჩვენთან ერთად რო ხარ. დიდი პასუხისგებლობა ადევს თქვენ პატარაწონიან, მაგრამ დიდგულიან ბეჭებს. შენ და თემოსი თქვენ საღამოს ხსნით. ამიტომ წარმატებულ და ძალიან სანახაობრივ გახსნას გისურვებთ თქვენს და ჩემთანაც და მაყურებელსაც. მეგობრებო, ჩვენთან ერთად არის მეორე ყველაზე მჩატე მებრძოლი თემური კურმანალიე. გამარჯობა თემო. გამარჯობა. მოგესალმებით. თემო, მოგვიყევი შენ შესახებ, რა წონაში ასპარეზობ?
რამ სიმაღლე ხარ, რა გამოცდილებით და რამ მოგიყვანა ასეთ გიჟურ სპორტში, რომელიც არის ბერნაკლი ან მუშტი კრივი ხელსაწყოების გარეშე. ესე იგი, ასპარეზობ 58 კილო კატეგორიაში. გამოცდილება დიდი არ მაქვს, ანუ 6 თვე კრივი, 9 წელი. Da, რა ვიცი, ამ სპორტში იმით მოვედი, რომ თვითონ ჩხუბის ხელოვნება მომწონს და ესეც დამაინტერესა შიშველი ჩხუბით. ძალიან კარგი სპორტია და მეც მინდა რომ მონაწილეობა მივიღო. საიდან გაიგე ამ სპორტის შესახებ და აი რა მომენტში გადაწყვიტე, რომ საშენოა? გავიგე ინტერნეტით, ძალიან პოპულარული ხდება და არ ვიცი, ძალიან მოეწონა. უბრალოდ მონაწილეობის მიღება მინდა, იმ ადრენალინის გამოცდა მინდა, რასაც მებრძოლები იღებენ. არ ვიცი. ოკეი. რა შეგიძლია შენს მეტოქეზე თქვა, ნიკაზე? ნიკა კარგი კაცია, ერთად ვივარჯიშეთ უკვე. მის ვიმართ, მხოლოდ დადებით ემოციები მაქვს, მაგრამ ეს არ შეგვიშლის ხელს იმაში, რომ სანახაობრივი ჩხუბი ვაჩვენოთ. ძალიან კარგი. რა შეგიძლია ნიკას უსურვო, ან ზოგადად უთხრა? წარმატება და იღბალი, იმიტომ რომ დაჭირდება. ძალიან კარგი. დიდი მადლობა თემო, დიდი მადლობა ჩვენთან ერთად რო ხართ, როგორც ნიკას უთხარი თქვენს პატარა, მარა დიდგულიან ხრებზე დიდი პასუხისგებლობაა თქვენს ხსნით ამ საღამოს, ამიტომ წარმატებულ გახსნას გისურვებთ სანახაობრივს, რაც თავარია, და წარმატება მომზადებაში. დაიხრეთ, მადლობა. მეგობრებო, ჩვენთან ერთად არის არჩილ ქარდავა. არჩილ, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ მიდის შენი მომზადება? რა შეგიძლია შენს თავზე გითხრა? რა გამოცდილება გაქვს? რა ზონაში ასპარეზობ და ორიოდე სიტყვა გითხარი შენს შესახებ? რა მოგხიბლა ამ შეჯიბრში უშუალოდ? ვიუიში მინდა მოგესალმოთ ყველას და მომზადება მიდის მერტისწყალობით ისე როგორც მინდა, ნელ-ნელა, კარგად. რაც მთავარია, წონაც როგორც მე მინდა ისე დგას, ანუ 80-დან 85-მდე, აი იქნება წონა და ამ გადაწყვეტილება მივიღე ამისთანა ტურნირში მივიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ ეს ჩემთვის არის ახალი გამოცდილება. ბევრად დიდი გამოცდილება არაფერი არა მაქვს. ბაზა, კრივის ბაზა მე არა მაქვს, არც კიკბოქსის ბაზა მე არა მაქვს, მაგრამ 3 წელი ეგრევე ჩხუბზე წესების გარეშე რაც დავდივარ MMA-ს. ხო და მაგ ხარჯზე რაღაცა ასე თუ ისე სტოიკა პატარა მაქვს. აი ესეთი გუშინდელი მოსული მაინც არა ვარ და ვფიქრობ მაგ ხარჯზე ვიმასკნა გამოვიდე მაგითი. ძალიან კარგი, ხო მე რაც მაქვს არჩილის დგომი ნანახი, საკმაოდ კმაყოფილი ვარ იმით რაც ნახე. ვფიქრობ რომ კარგ დონეზია შენი ტექნიკური მომზადება, მიუხედავად იმისა რომ შენ 3 წელი როგორც ძახი ვარჯიშობ MMA-ზე. მაგრამ ამასთან ერთად შემიძლია თქვა, რომ კრივის უშუალოდ დარტყმები და კრივის ზოგადად ტექნიკა საკმაოდ კაი დონეზია. ამიტომ შენს და ლაშასგან მოველოდი ძალიან უკომპრომისო და ისეთ ვაშკაცურ ჩხუბს. როგორც შეგხედე შენ მიმწოლი ხარ, ლაშას როგორც უყურე უფრო კონტრ იერიშებზე გადადის, ამიტომ ფრიად საინტერესო ასპარეზობა გველის მეთუმ კითხე. ესეც მითხარი, ანუ უფრო სწორედ ლაშას უთხარი, რამე უსურვე დაემუქრე თუ რაც გინდა? Ну, პირველ რიგში მინდა უსურვო წარმატება, მაინც, იმიტომ რომ ძმები ვართ, ქართველები ვართ, ასე თუ ისე სპორტია ეს უბრალოდ. არაფერი მტრობა და ეგეთი რაღაცა არ გამაჩნია. და მერც მაქნას რომ ჩკუბი თუ ჩატარდება, ყველაფერი
მშვიდობით დამთავრდეს, ანუ მე ვულისხმობ ტრავმების, დიდი ტრავმების გარეშე. მაგრამ კაი სანახაობაც იყოს ამ დროისაც. გაიხარე არჩილ, დიდი მადლობა ჩვენთან ერთად რო ხარ. წარმატებულ მომზადებას გისურვებ და რაც თავარია, უმაგრეს ბრძოლას. მადლობა.